ხელვაჩაურის პოლიციის განყოფილების წინააღმდეგ დღეს საპროტესტო აქცია გაიმართა. რაიონული სასამართლოს შენობასთან შეკრებილი ადგილობრივები პოლიციელების მხრიდან დაშანტაჟების ფაქტებზე საუბრობენ. აქციის პარალელურად ხელვაჩაურის სასამართლოში 30 მაისს ბათუმში ჯავახიშვილის ქუჩაზე დაკავებული მოქალაქის სასამართლო პროცესი მიმდინარეობდა, რომელსაც ცეცხლსას როლი იარაღი შენახვა ედებოდა ბრალად და ის გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლეს. მეორე დღეს კი ძარცვის ბრალდებით დააკავეს. დაკავებული სახლობლები და ადვოკატი თვლიან, რომ სამართალდამცავების მხრიდან პიროვნების მიმართ ადგილი აქვს მიზან მიმართულ ზეწოლას, რადგან ის ერთხელ უკვე არის ნასამართლები. მიზეზი არ ვიცი რა არის, როგორც ასახელებს ეს წარც თითქოს და წარსულში ნასამართლობა და როგორც ბრალდებული განმარტავს მიზნ მიმართ სისტემატურად ხორციელდებოდა დევნა, იძულება, რომ დაეტოვებინა საქართველო. ჩანაცვლება მოხდა, დამნაშავე ვინც ყავდათ დაბადებული, იმას წაიგიქნეს, უთხრეს, დაელაპარაკეს, რომ ჩვენ დღეიდან გათავისუფლებული იქნები იმ შემთხვევაში, თუ რასაც ჩვენ გეტყვით, გააკეთებთ, მოიქცევი ისე. ხო და რა უნდა იმასაც? ქონდა იმას ზეწოლა. ხო და გამოუშვეს ასეთი, როგორც კი ეს დაიჭირეს, ის იმ წუთასვე გამოუშვეს, თავისუფალი იყო. ვაპატიებ, ამას ვერ ვაპატიებ ვერანაირად. განთავისუფლეს გირაოს სანაცვლოდ, როგორც კი განთავისუფლდა პატიმარი, მეორე დღესვე განთავისუფლების ცნობით ატანისთანავე მოახდინეს ადგილზევე პოლიციის განყოფილებაში სპეცოპერაცია და ძალად წაიყვანეს დაკავებული. ბოლომდე ვიბრძოლებ, ვიდგები, ვივლი უფრო მეტი ხალხი მოვა, რომ ჩვენი პოლიცია შეიცვალოს და ერთხელ და სამუდამოდ დაამთავრონ ეს ყველაფერი, მორჩეს ეს ყველაფერი ზეწოლები და შანტაჟი ამ ბავშვებს. ჯერ თავიდან ეს ანაპატარები ვიღავით, გვესმოდა სისტემატიურად ეს დაშინება, შანტაჟი და ვიმყოფებოდით წნეხში, როცა უკვე გავიზარდეთ, როცა გამოვედით ქუჩაში, მოძრაობთ თავისუფლად, ამ წნეხის და ზემოქმედების ქვეშ უკვე აღმოჩნდით ჩვენ. ამას აქვს სისტემატიური სახე და ჩვენ ხელვაჩაურის პოლიციის მხრიდან